საქართველოს პირველ არხთან გამართულ აქციაზე ჟურნალისტი ნინა კაკაბაძე მოამბის ჟურნალისტ სალომე ქოქიაშვილს დაუპირისპირდა. მან სალომე ქოქიაშვილს სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა, ასევე სადამისთვის მიკროფონის წართმევა. სურათი ეს გაშუქება არის ხელისუფლების ტენდენცია იმისთვის, რომ თავის პროპაგანდისტული მანქანის მეშვეობით ძალაუფლება შეინარჩუნოს. მნიშვნელოვანია ის, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი, რომელიც საზოგადოებისგან ფინანსდება და არა კერძო ტელევიზიებისგან, იყოს საზოგადოებისთვის და ყველა განსხვავებული მოსაზრებაც ისმოდეს აქ. სხვა დანარჩენი არის პროცესი, მაგრამ ჟურნალისტების წინააღმდეგ ძალადობა არის კატეგორიულად მიუღებელი, ისევე როგორც ორმაგი სტანდარტები. რადიკალ ოპოზიციას ჰქონდა პირდაპირი გეგმები მათი პატრონებიდან, რომ არჩევნების შემდგომ რადიკალურ პროცესები დაეწყო. შტურმი პარლამენტზე, ამ შემთხვევაში საზოგადოებრივ მაუწყებელზე. რეალურად სცენარი გრძელდება რევოლუციური, ამ შემთხვევაში უკვე ტელევიზიაზე, მედიაზე წარმოიდგინეთ პირდაპირი შტურმი საზოგადოებრივ მაუწყებელზე, რაც რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ერთ-ერთ შემთხვევაში ვერ დასრულდება იმ მიზნით, ამ მიზანიც მათ აქვთ. მათი აზრით თითქოს ეს არის მხოლოდ მათი საკუთრება, არადა არის საზოგადოების საკუთრება, იმ საზოგადოებისა, რომელიც უმრავლესობამ აირჩია ხელისუფლება. აი ეს არის მათი ლიბერალური ფაშისტური ბუნება. ფაქტობრივად ნაციონალურ მოძრაობას ჰქონდა 7 ნოემბრის რემეიკის მცდელობა, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არ გამოუვიდა საზოგადოებრივი მაუწყებლის ჟურნალისტის სალომე ქოქიაშვილს, ოდესაც პირდაპირ ჩართვას ახორციელებდა. სწორედ მაშინ მოხდა მასზე აგრესიული თავდასხმა და ამას ჰქონდა მასობრივი ხასიათი აი ამ აქციის მონაწილეების მხრიდან, რაც პირდაპირ ძალადობის ნიშნებსაც შეიცავდა. ხასო ყველაფერს თავი დავანებოთ, ოდესაც კეზერაშვილის ტელევიზიის თანამშრომლები გამოდიან, რომ თითქოს ისინი გულშემატკივრები არიან რაღაც დემოკრატიული ფასეულობის, ეს არის ძალიან დიდი ფარისეულობაც და ფარსიც, ვინაიდან ამ ადამიანებს, რა თქმა უნდა, სინამდვილეში დემოკრატიასთან არაფერი საერთო არ აქვს.